კარგით მეგობრებო. დღეს უნდა ვისაუბროთ აი მარჯვენა მხარეს რო არის მთავარი ეფექტები ეგრეთ წოდებულებზე. ბოლოს გავჩერდით ამ თვითმფრინავის ანიმაციაზე, რომელსაც ბოლოს დავუმატეთ თვითონ რუკის მოძრაობაც უფრო საინტერესო რა ყოფილიყო და ნახეთ აი ესეთი გამოვიდა. გავაკეთოთ ახალი კომპოზიცია და ჩავაგდოთ ის ვიდეო, რაც გავაკეთეთ და მაგ ვიდეოზე გავტესტოთ ეს ეფექტები. აი ეს ჩვენი ვიდეო. ნახეთ ახლა აქეთ რა ხდება. ჩვენ გვაქვს animation presets, ანუ არსებობს რაღაც ანიმაციები, რომელიც უკვე ჩაშენებულია. აქეთაც არის და აქეთაც. ამ animation preset-ებში არის სხვადასხვა რაღაცები, მაგალითად in. Fade in მაგალითად. Fade in ნიშნავს შავი რო არის ეკრანი და ნელ-ნელა რო გადადის ვიდეოზე. აი დაახლოებით ესე. მიხვდით ხო რა თემაც არის? ბევრი ფილმი და მულტფილმი და ეგეთი რაღაცები იწყება ეს. რა თქმა უნდა ჩვენს შეგვიძლია ხელით გავკეთოთ, მაგრამ პირდაპირ ჩაშენებული და რატო უნდა ვიწოვოთ, ხო? და ნახეთ რამდენი რაღაცის გაკეთება გჭირდება იმ მარცხნივ დაეწერა რაები არის ნაჩალიჩარი იმისთვის რომ ეს მომხდარიყო, ეს ერთწამიანი რაღაც. კარგით. დაუნეთ უკან, რა გვაქვს კიდე აქ? არ ვიცი ეს რა არის. ნახოთ. ხო, ნუ ესეთი ხტუნვა-ხტუნვით შევიძლია რომ დავიწყოთ ასევე ანიმაცია. როგორც სხვადასხვა ანიმაციები ამ animation preset-ში. არ მხოლოდ დასაწყისი, არამედ დასასრული, შუა და ასე შემდეგ. შემდეგი არის 3D channel-ი, თვითონ სიტყვა გვეუბნება რა არის და ეს გადავახდეთ ამას მოკლედ. შემდეგი არის blurry და მაგალითად Gaussian blurry ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ეფექტი. რო დავადებთ არაფერი არ მოხდება, მაგრამ თუ გავზდით ეგრეთ წოდებულ blurriness-ს, დაიბლარება მთლიანი ვიდეო. ამას იყენებენ ხოლმე სახეების დასაბლარად და ასე შემდეგ. და არსებობს სხვადასხვა სახის ბლარები, რა თქმა უნდა. შემდეგი არის, აქ ბურისი გიწერია, მაგრამ ეს ცოტა სხვა რაღაცა, ეს მერე ვიჩალიჩოთ. შემდეგი არის ეგრეთ წოდებული ჩენელები, რომელიც ცვლის, არ ვიცი რას, როგორ დავარქვა ამას. ნახეთ რა მოხდება. შეიცვალა ფერები რაღაც მოჩი. დაღამდა ასე ვთქვათ. მანამდე დღე იყო. საინტერესო. რა თქმა უნდა, ყველა ეფექტი ჩვეულებრივ ვიდეოზე არ იმოქმედებს, იმიტომ რომ ზოგი არის ობიექტის ეფექტი, ზოგი საუნდ ეფექტი და ასე შემდეგ. შესაბამისად, თუ რაღაც არ მუშაობს, არ ნერვულობთ, ესე იგი არ არის მაგის ეფექტი და მორჩა. Cinema 4-დე ვიცით რაც არის. Color correction-ი არის ფერებზე, თვითონ სიტყვა გვეუბნება. მაგალითად, თუ დავადებთ brightness და აუწევთ brightness, გადანაცდება და ასე შემდეგ. ეს გამოვიყენეთ უკვე ერთხელ. უამრავი ფერის ეფექტი არის აქეთ. შემდეგი რა არის? Disorder. Silence-ი გამოვიყენეთ fake დედამიწის ეფექტი რო გავაკეთეთ თუ გახსოვთ. რომ რგვალი იჩითება. ასევე არის სადღაც სისი სფერო, ხო ეს და მეორე არის ცილინდრივით. შემდეგი არის immersive video. რასაც აქ გამოვტოვებთ, ესე იგი არ არის ვიდეოზე მოკლედ რა. მაგალითად immersive რა შვება. გადაღუნა ყველაფერი. ამან ვაფშე სახე გააძრო მთლიან ვიდეოს, ამანაც არაფერი არ ქნას თუ ის. ვოუ, როგორ არ ქნა, ნახე რა ხდება. ეგრეთ წოდებული keying-ი არის, როდესაც გვინდა რომ მაგალითად მწვანე ეკრანი გვაქვს და მოვაშოროთ ეგ მწვანე ეკრანი, და ეხლა არ გვაქვს, მაგრამ მომავალში გამოვიყენებთ. მატეც დაახლოებით ეგეთი თემაა. Noise და gain-ი არ გვინდა ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ესეც sound ეფექტები არის. ეს აბსოლუტი თუ რავი რაც ქვია, ადრე იყო აქვე და ეხლა აღარ არის. თუ პირიქით, ეხლა არის და ადრე აღარ იყო და აქვე ჩააშენეს. მაგალითად basic 3D აქვე გვაქვს, ხო გახსოვთ? მოვნიშნავთ და ეგან. შესაბამისად, ეს არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ იქვე გვაქვს რაღაცები. პერსპექტივი არის ძალიან მაგარი რაღაცა. Spotlight-ი მაგალითად, როცა გვინდა რომ ერთ კონკრეტულ რაღაცაზე იყოს, აი მაგალითად, რავი, თურქეთზე. და ამით შეგვიძლია position-ი იქნება აღერ სადმე. ამით შეგვიძლია გავზარდოთ, ამით ფორმა შევცვალოთ, ამით აქეთ-იქით ვატრიალოთ და ასე შემდეგ. ამით გავზარდოთ და დავაპატარავთ. მაგარი ეფექტია ძა. ერთ-ერთი მაგარი ეფექტი არის ასევე ეგრეთ წოდებული drop shadow. ეს ძირითადად ტექსტებზე გამოიყენება, ნუ ობიექტებზეც რა თქმა უნდა. პატარა ჭრილს ჩითავს რა, მოკლედ ტექსტის და ობიექტის უკან და უფრო რეალისტური ჩანს მერე. სიმულაცია მაგარი რაღაცა არის და რას ნიშნავს ნახეთ. მაგალითად წვიმა გვინდა. CC rainfall. ნახეთ, წვიმს უკვე. წვიმიან ამიჩი მივფრინავთ. დავით ხო? ასევე გვაქვს თოვლი და ასე შემდეგ. Stylize-ი არის რომ ცვლის რაღაც მომენტებს, მულტფილმად შეუძლია რომ გადააქციოს. ნახეთ, იმენა მულტფილმი მოიხოდა. ეს ამას შეუძლია რომ ოდნავ რავი,
დაადებილოს ვიდეო, იმიტომ რომ ცუდად ჩანს უკვე. და მოკლედ, მთავარი არის ექსპერიმენტები, მოგიდეთ ხელი, გადმოაგდეთ და მოიხოდება ყველაფერი. Time-ი, აი ადრე იყო Time-ი, წამზომი რო ირთვება, ადრე იყო ეს, ეხლა აღარ არის, არ ვიცი რატომ მოიღეს. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ძალიან მაგარი იყო, ბევრ ვიდეოში იყენებენ, ხო, წამზომის ეფექტს და ასე შემდეგ. თუ ტრანზიშენი, როცა ორი ვიდეო არის და ერთმანეთში გადადის, ეგ თემა არის და ეხლა ერთი ვიდეო აქვს, არაფერი არ არის. Utility არის სხვა ლატები. ლატი არის ფერთა უკვე მოხდილი კომპლექტი, მაგალითად დააგდე პირდაპირ და ფერები შეიცვლება, როგორც მანამდე გააკეთეს. ნახეთ ახლა მთავარი იდეა რა არის ამ ვიდეოსი და ამ ეფექტების. რა თქმა უნდა, რაღაცეები გამოვტოვეთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი არ განვიხილეთ, მაგრამ არის თუ არა აუცილებელი რომ ყველა ეფექტი ვიცოდეთ ზებიად? რა თქმა უნდა, არ არის აუცილებელი. აბა რა ვქნათ მაშინ? რა უნდა ვქნათ და უნდა ვიცოდეთ ძალიან მცირე ინგლისური, რათა გავხსნათ Google-ი და წინადადებებად ჩავწეროთ, მაგალითად რისი გაკეთება გვინდა After Effects-ში. ვკითხავთ მე თუნდაც Google-ს, თუნდაც ChatGPT-ს რომ ეს მინდა რომ გავაკეთო და რომელი ეფექტი არის ყველაზე კარგი. უცებ მოგწერს სახელს პირდაპირ და მე search-ში ჩავწერთ. მაქედან უკვე მარტივი იქნება. ეს არის მთავარი იდეა. ვიდეო editing-ი არის ძებნის პროცესი, მეტი არაფერი.